ჩვენ ამ პროექტს, როგორც გითხარით, ვახორციელებთ სამეგრელოს ზემო სვანეთში, ანუ მისი პარტნიორები, ამ პროექტის პარტნიორები ჩვენ ვართ სამეგრელოს ზემო სვანეთში. ჩვენ დავიწყეთ ზუგდიდში, ციხურში გვქონდა შეხვედრა, მესამე შეხვედრა თქვენთან და ვაგრძელებთ პირდაპირ სვანეთშიც ავალთ და სვანეთსაც დაველაპარაკებით ამ საკითხს. მაგვაქვს ესეთი შემუშავებული ძალიან მარტივი და შეგიძლიათ თქვენი იდეები, საზოგადოების იდეები მივაწოდოთ იმ დონორ ორგანიზაციებს, რომლებიც ჩამოთვლილია გაეროს განვითარების ფონდი, შვეიცარიის განვითარების სააგენტო და ავსტრიის განვითარების სააგენტო და შეგვიძლია უშუალოდ პირდაპირ დონორებს მივაწოდოთ თქვენს მიერ მოწოდებული იდეები და ისინი შემდგომში გარკვეულწილად ხორცშესხმას მისცემენ ამ იდეებს და შეიძლება კონკრეტული საკითხები დადგეს და ლობირება გაეწიოს იმ ინიციატივებს. დღევანდელი ჩვენი პროექტი ემსახურება საზოგადოების აქტიურ ჩართულობას მუნიციპალიტეტში განსახორციელებელი პროექტების დაგეგმარებასა და განხორციელების პროცესში. კერძოდ იქნება ეს განხორციელებული პროექტები რეგიონული განვითარების სამინისტროს მიერ, სხვა დონორი წყაროების მიერ თუ ადგილობრივი მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან. ჩვენი მიზანი არის ხელი შევუწყოთ გარკვეული დისკუსიის ჩამოყალიბებას, დიალოგის ჩამოყალიბებას სამოქალაქო საზოგადოებას, მოსახლეობასა და ადგილობრივ ხელისუფლებას შორის და ამ დისკუსიების საფუძველზე მაქსიმალური დადებითი სოციალური ეფექტის მიღებას იმისათვის, რომ საზოგადოება იყოს კმაყოფილი იმ განხორციელებული პროექტებით, რომელიც დაგეგმილია მუნიციპალიტეტში და პირველ რიგში იქნეს გათვალისწინებული საზოგადოების ინტერესები და შემდგომში იქნეს უკვე ნაკლებად პრიორიტეტული საკითხების განხილვა და განხორციელება. მე მადლობა მინდა აღნიშნული შეხვედრის ორგანიზატორებს და დონორებს უთხრა, რომ ჩვენთან ერთად, როგორც საჯარო სამსახურთან ერთად არიან იმ ფეხბურთში ჩაბმული, რასაც მდგრადი და განვითარება ქვია ქვეყნის და რეგიონის. და შესაბამისად აღნიშნული სტრატეგია და სამოქალაქო გეგმების დადებითი მხარე პირველდაპირველი შეიძლება იყოს ის და არის, რომ არსებობდეს მყარი გარანტია იმისა, რომ წლების განმავლობაში აღნიშნული პროექტი ნებისმიერი მოქალაქის მიერ ინიცირებული პროექტი იქნეს შესრულებული და არ იყოს დამოკიდებული ერთ და ორ საჯარო ხელეზე თუ ვის როგორ მიაჩნია და ერთ გუნდზე თუ ვის როგორ მიაჩნია აღნიშნული საჭიროება ამა თუ მუნიციპალიტეტისა თუ სოფლის თუ რეგიონის. ტურიზმისა და ინდუსტრიის განვითარება, კომუნალური და სხვა საზოგადოებრივი მომსახურებების მოწესრიგება, სოციალური უზრუნველყოფისა და ჯანმრთელობის დაცვის ქმედებითი სისტემის ჩამოყალიბება, განათლების, კულტურის და სპორტის განვითარება, ქმედებითი გარემოსდაცვითი საქმიანობის განხორციელება, მედიისა და სამოქალაქო სექტორის განვითარების, გენდერული უთანასწორობის შემცირება.